საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით, გაკვეთილის თემა ქვეყნები გეოგრაფიული მდებარეობის მიხედვით. მოგეხსენებათ, რომ გეოგრაფიული მდებარეობა უძველესი დროიდან მნიშვნელოვან როლს თამაშობდა ქვეყნების განვითარებაში და არა მარტო ქვეყნების. ძველი ცივილიზაციების შექმნა და განვითარება სრულად თუ არა ნაწილობრივ მაინც სწორედ გეოგრაფიული ფაქტორის დამსახურებაა. და ასე მაგალითად, აფრიკის კონტინენტზე ნილოსის ხეობა და შესაბამისად ნილოსის ცივილიზაცია. მესოპოტამიის დაბლობზე ტიგროსი და ევფრატი მდინარეები და მათი ხეობა და შესაბამისად მათი ცივილიზაცია, ინდოსტანის ნახევარკუნძულზე ინდისა და განგის ხეობები და შესაბამისად მათი ცივილიზაციები, ანუ ამ ჩვენს მიერ ესე ვთქვათ ჩამოთვლილი ცივილიზაციების შექმნაც და განვითარებაც ნაწილობრივ არის მთლიანად თუ არა ნაწილობრივ მაინც გეოგრაფიული ფაქტორის დამსახურება და კერძოდ მდინარეების არსებობის, რომელიც ადამიანების მაშინ სასიცოცხლო წყაროს წარმოადგენდა. დღევანდელ რეალობაში მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე გეოგრაფიული მდებარეობის მიხედვით ქვეყნების ორ ჯგუფს გამოყოფენ. ანუ ორი კატეგორია არსებობს ქვეყნებისა. ქვეყნები, რომელთაც აქვს ზღვაზე გასასვლელი და ქვეყნები, რომელთაც არ აქვს ზღვაზე გასასვლელი. პირველ შემთხვევაში კიდევ ხდება მათი კლასიფიკაცია. ასე მაგალითად, კუნძულოვანი ქვეყნები, ნახევარკუნძულოვანი ქვეყნები, არქიპელაგი ქვეყანა და ქვეყანა კონტინენტი. და ბოლოს ქვეყნები, რომელთაც ესე მკაფიოდ არ აქვს გამოხატული, არც კუნძულოვან ქვეყანას წარმოადგენენ და არც ნახევარკუნძულოვანს, თუმცა მათ აქვს ზღვაზე გასასვლელი. ამის საუკეთესო მაგალითები შესაძლებელია ესე ვთქვათ, ნახოთ სოფლიო პოლიტიკურ უკაზე და კერძოდ ევროპის პოლიტიკურ უკაზე, ნახევარკუნძულოვანი პორტუგალია და ესპანეთი, კუნძულოვანი ისლანდია, გადმოვიდეთ აზიაში და არქიპელაგურ სახელმწიფოს წარმოადგენს იაპონია, ქვეყანა კონტინენტს წარმოადგენს ავსტრალია და რაც შეეხება ბოლო კატეგორიას, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ანუ ქვეყანა, რომელსაც არ აქვს არც კუნძულოვანი და არც ნახევარკუნძულოვანი, ესე ვთქვათ, ფორმაცია, ნათელია და საუკეთესო მაგალითია ჩვენივე ქვეყანა საქართველო, რომელსაც აქვს ზღვაზე, კერძოდ შავ ზღვაზე გასასვლელი. რაც შეეხება მეორე კატეგორიას ქვეყნებისას, ანუ ქვეყნებს, რომელთაც არ აქვს ზღვაზე გასასვლელი, ასეთები მსოფლიოში 40 ერთეულს აღწევს. ზოგადად მსოფლიოს პოლიტიკურ უკაზე ქვეყნების რაოდენობა 203-ია. ამის საუკეთესო მაგალითი იმისა, რომ ესე ვთქვათ, ქვეყნებს, რომელთაც არ აქვს ზღვაზე გასასვლელი, ჩვენივე რეგიონშია. კერძოდ კავკასიის რეგიონში და კიდევ უფრო ზუსტად სამხრეთ კავკასიაში და საუკეთესო მაგალითი იქნება თუ ვიტყვით სომხეთი. სომხეთი, რომელსაც არ აქვს ზღვაზე გასასვლელი, მას აქვს საკმაოდ ჩიხური მდებარეობა, რაც მეტნაკლებად აფერხებს მის სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას. ეს არის სომხეთი, მოგეხსენებათ, არის ჩვენი სახმელეთო მეზობელი. რაც შეეხება აზერბაიჯანს, მასაც მე განსაკუთრებით მინდა ეს თქვენთვის აღნიშნო, ვინაიდან ვიცით, რომ მას ესაზღვრება კასპიის ზღვა, მაგრამ კასპიის ზღვა აუცილებლად უნდა დავაზუსტო, რომ არის ზღვა ტბა, ის არის რეალურად ტბა და მხოლოდ და მხოლოდ მან სიდიდის გამო მიიღო ზღვის სახელწოდება და კასპიის ზღვა არ წარმოადგენს მსოფლიო ოკეანის ნაწილს. ამდენად კასპიის ზღვა აზერბაიჯანისთვის არის, რა თქმა უნდა, როგორც რესურსეთ უზრუნველყოფის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ბერკეტი და საშუალება, მაგრამ კასპიის ზღვით აზერბაიჯანი ვერ უკავშირდება მსოფლიო ოკეანეს. ანუ ის სატრანსპორტო კომუნიკაციის საშუალებას ამხრივ მსოფლიო ოკეანესთან კავშირში ვერ ასრულებს. და რაც შეეხება ქვეყნებს, რომელთაც ასევე არ აქვს ზღვაზე გასასვლელი, მაგრამ საუკეთესოდ არიან განვითარებული სოციალურ-ეკონომიკურად, ასეთები ძალიან მრავალია მსოფლიო პოლიტიკურ უკაზე და კერძოდ ევროპაში, ცენტრალურ ევროპაში. ასე მაგალითად შვეიცარია. ანუ მე ამით მინდა გითხრათ ის, რომ ზღვაზე გასასვლელის არსებობა არ წარმოადგენს ერთადერთ მყარ არგუმენტს, პოზიტიურ არგუმენტს განვითარებისათვის, ქვეყნის განვითარებისათვის. ჩვენს მიერ ნახსენები პირველი მაგალითი რაც სომხეთისთვის არის ნამდვილად ხელშემშლელი, მაგრამ ასევე შვეიცარია, რომელიც ევროპის ცენტრალურ ქვეყანას წარმოადგენს და ძალზედ ჩიხური მდებარეობა აქვს, თუმცა შვეიცარია არა მარტო ევროპაში, არამედ მსოფლიოში საუკეთესო, უმაღლესი განვითარების ქვეყანა,
და საერთაშორისო სტატუსის, განსაკუთრებული სტატუსის მქონე, იქ წარმოადგენს ნეიტრალურ ქვეყანას. აქვე განმარტოთ, რას ნიშნავს ნეიტრალური ქვეყანა. ნეიტრალურია ქვეყანა, რომელიც არ მონაწილეობს სამხედრო პოლიტიკურ, ესე ვთქვათ, ომებში და დაპირისპირებებში. Нейтралитети орнаერი შეიძლება არსებობდეს მუდმივი და ევენტუალური. მუდმივი ნეიტრალიტეტია ისეთი, როდესაც სახელმწიფო, ესე ვთქვათ, ძალიან მკაფიოდ უარს ამბობს ყველა სამხედრო დაპირის საომარ მოქმედებაში არ, ესე ვთქვათ, მონაწილეობს, მის ტერიტორიაზე არ არის უცხო სამხედრო ჯარები და ამავდროულად ეს ქვეყანა არ არის არცერთი სამხედრო გაერთიანების, სამხედრო ბლოკის წევრი. ევენტუალური ნეიტრალიტეტის დროს სახელმწიფო, ესე ვთქვათ, კონკრეტული გარემოებების და მიხედვით, ანუ რიგ შემთხვევებში არ მონაწილეობს, რიგ შემთხვევებში მონაწილეობს. ჩვენ სიტყვა გაგვგრძელდა და მოდი ისევ დაუბრუნდეთ ქვეყნების გეოგრაფიულ მდებარეობას. ქვეყნები გეოგრაფიული მდებარეობის მიხედვით სამ ძირითად მასშტაბში განისაზღვრება. ეს არის მაკრომდებარეობა, მეზომდებარეობა და მიკრომდებარეობა. მაკრომდებარეობის დროს იგულისხმება ქვეყნების მდებარეობა საერთაშორისო მნიშვნელობის სტრატეგიული ობიექტების მიმართ. რაც შეეხება მეზომდებარეობას, მეზომდებარეობის დროს განიხილება ამა თუ იმ ქვეყნის ადგილი კონკრეტულად მის რეგიონში. მეზობელი ქვეყნების შეფასება ხდება, მათი განვითარების დონის შეფასება და იმ კონკრეტული ქვეყნის ურთიერთობა მათთან. მეზოგეოგრაფიული მდებარეობის, ასე ვთქვათ, პლუსებისა და მინუსების დანახვის საუკეთესო საშუალება არის ისრაელის მაგალითი, რომელიც, ასე ვთქვათ, მდებარეობს არაბულ სამყაროში მოქცეული, მისი მეზობლები არიან არაბული ქვეყნები, რაც ორივე ქვეყანას ამ შემთხვევაში უქმნის გარკვეულ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, პრობლემებს და სწორედ ამიტომ დღეს მსოფლიო პოლიტიკურ უკაზე ეს ადგილი ერთ-ერთ ხელწერტილად მოიაზრება, სადაც მუდმივად, ასე ვთქვათ, გაუთავებელი ბრძოლები მიმდინარეობს. ამდენად ცალსახად შეიძლება ითქვას დღეს, რომ ისრაელის გეოგრაფიული მდებარეობის, მეზოგეოგრაფიული მდებარეობა ნამდვილად არის ნეგატიური და არ წარმოადგენს პოზიტიურ მდებარეობას. ასეთივე, ესე ვთქვათ, ნეგატიური მდებარეობით, მეზოგეოგრაფიული ნეგატიური მდებარეობით გამოირჩევა, ვთქვათ, და ურთიერთობა ორი სახელმწიფო შეიძლება შევაფასოთ, ორი კორეული, ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეის, ესე ვთქვათ, ურთიერთობა და ამგვარ შეფასებას ვერ მოვახდენთ, კიდე განმეორდებით ევროპის ცენტრალურ ქვეყნებზე, კიდევ განმეორდები შვეიცარიაზე, ესე ვთქვათ, თუნდაც ავსტრიაზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება კავკასიის რეგიონს, კერძოდ სამხრეთ კავკასიას, სადაც მდებარეობს ჩვენი სამშობლო საქართველო, სამხრეთ კავკასიის ნაწილია სომხეთი და ასევე აზერბაიჯანი. სამხრეთ კავკასიას თუ განვიხილავთ, რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, გლობალურ ფორმატში კავკასიის რეგიონში, აუცილებლად უნდა ვთქვათ ის, რომ ეს რეგიონი ზოგადად გლობალურად არის ჭრელი რეგიონი. მაგრამ აი ესე კაფეოდ გამოკვეთილი ცალსახა პასუხი იმაზე, თუ როგორი მეზოგეოგრაფიული მდებარეობა აქვს საქართველოს, არ გვაქვს. ვინაიდან არსებობს გარკვეული პლუსები და გარკვეული მინუსები. ზოგადად რეგიონი არის ძალზედ ჭრელი, მოგეხსენებათ, ვინაიდან საქართველოს მეზობელია ჩრდილოეთით ერთ მორწმუნე მართლმადიდებელი რუსეთი, ისლამური სახელმწიფო ორი, როგორიც არის, ვთქვათ, საქართველოსთვის სამხრეთ-დასავლეთ მეზობელი თურქეთი, სამხრეთ-აღმოსავლეთ მეზობელი აზერბაიჯანი და უშუალო სამხრეთით გრიგორიანული სომხეთი. ანუ ეს სიჭრელე, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად მეტ რისკს ქმნის, ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკური თუ პოლიტიკური არასტაბილურობისა. მაგრამ კიდევ განმეორდები და ვიტყვი, რომ ის არც არის ერთადერთი გარანტი, აპრიორი გარანტი იმისა, რომ ეს, ესე ვთქვათ, დაპირისპირება აუცილებლად უნდა არსებობდეს და ერთმორწმუნეობა და იდეური და მენტალური, ესე ვთქვათ, ერთიანობაც არ არის ამის გარანტი. ამის ნათელი მაგალითია თუნდაც უახლესი ისტორია, როდესაც სწორედაც ერთმორწმუნე რუსეთმა, რუსეთის ფედერაციამ შეგვიქნა პრობლემები, ისტორიულადაც იყო მეტნაკლებად ესე რა თქმა უნდა, მაგრამ უახლესი ისტორია ამის
ნათელი დადასტურება და არა ვთქვათ ჩვენმა სამხრეთელმა მეზობლებმა. ამდენად ესეც ყველაფერი პირობითია. მიკროგეოგრაფიული მდებარეობის დროს ფასდება უშუალოდ სახელმწიფო საზღვრები. კერძოდ, ვახასიათებთ საზღვრების სოციალურ, ეკონომიკურ და სამხედრო სტრატეგიულ, ასე ვთქვათ, ღირებულებებს. ზოგადად, პოლიტიკურ მეცნიერებაში, ანუ თეორიულად, სტაბილურ საზღვრად მიიჩნევა ფიზიკურ გეოგრაფიული საზღვარი. ისე როგორც, ვთქვათ, საქართველოსა და რუსეთ შორის არსებობს საზღვარი კავკასიონზე, რომელიც არის რაღა თქმა უნდა ბუნებრივი, ანუ ფიზიკურ გეოგრაფიული და კიდევ უფრო ზუსტად ოროგრაფიული. ასეთივე საზღვარი ოროგრაფიული არის ესპანეთსა და საფრანგეთს შორის პირინეს მთებზე და მათგან განსხვავებით ამერიკის შეერთებულ შტატებსა და მექსიკას შორის საზღვარი გადის მდინარე რიო-გრანდეზე, რომელიც არის ასევე რა თქმა უნდა ბუნებრივი ფიზიკურ გეოგრაფიული საზღვარი, თუმცაღა ჰიდროგრაფიული, ვინაიდან გადის მდინარეზე. თუმცაღა საზღვრების შეფასებაც ამხრივ, რა თქმა უნდა, პირობითია, რადგანაც დღეს 21 საუკუნეში ბუნებრივი, ანუ ფიზიკურ გეოგრაფიული საზღვრები სრულფასოვნად თავის როლს, რა თქმა უნდა, აღარ ასრულებენ, როგორც გასულ, ესე ვთქვა, ძველ საუკუნეებში, ვინაიდან თანამედროვე ტექნოლოგიები იძლევა იმის საშუალებას, რომ თუ ამის სურვილი ერთ სახელმწიფოს მეორე სახელმწიფოს მიმართ საზღვრის დარღვევისა და გარკვეული, ესე ვთქვა, პოლიტიკური არასწორი, უბრალოდ საქმეების განხორციელება სურს, შესაძლებელია დაარღვევოს საზღვარი, ისე როგორც საქართველოსა და რუსეთის ფედერაციას შორის მოხდა ცნობილი მოვლენები უახლეს პერიოდში. ამდენად, ესე ვთქვათ, ფიზიკურ გეოგრაფიული საზღვარიც არ არის ერთადერთი გარანტი სახელმწიფოებს შორის მყარი, სტაბილური და მდგრადი, ანუ მომავალზე გათვლილი პოლიტიკური ურთიერთობისა. ამგვარად, დღევანდელ გაკვეთილზე განვიხილეთ ქვეყნების გეოგრაფიული მდებარეობის სახეები, თუ რა კატეგორიებად იყოფა ქვეყნები გეოგრაფიული მდებარეობის მიხედვით, მოახდინეთ მათი კლასიფიკაცია, მოვიყვანეთ ერთეული მაგალითები, რომელიც ვფიქრობ ნათელს მოფენს თქვენთვის, თუ რა მოცემულობა მსოფლიო პოლიტიკურ უკაზე და რა გამონაკლისები არსებობს. მადლობა, მოგახსენებთ ყურადღებისთვის.